ესე იგი, პირველ რიგში მეგას ულოცავ თავისი 15 წლის იუბილეს. ამ ფესტივალს და ამ დაჯილდოებას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა შოუ ბიზნესისთვის და ჩვენთვის განსაკუთრებულად, იმიტომ რომ თავის დროზე მე მგონი ძალიან ყველაზე მეტი პრიზი გაღებული მეგასი და აი ამ მეგებს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ჩვენ ბინაში. გამოსაჯენ ადგილას დევს. მე ყოველი მეგა ნებისმიერი ადამიანისთვის, ნებისმიერი მონაწილისთვის იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველა ვიბიძოს რომ ეგ მეგა მოგვეპოვებინა. მართალია მე ესო ჩიბინიზემ დამჩაგრა და ასაღები არ მომცა, მიუხედავად იმისა რომ ყველაზე პოპულარული ადამიანის მომღერალი ვიყავი და ყველაზე მეტი მეგა მეკუთვნოდა, არამ არა უშავს ესო კოსნი ბერს ძალიან მიყვარხარ, მართლა პატიცემ და მეგა მინდა რომ უფრო განვითარდეს და უფრო დიდ ადგილებში ჩატარდეს და მეტი პრესტიჟი ქონდეს, იმიტომ რომ მეგასთან შოუ ბიზნესი ნანელა უკან წავიდა და ამის მიხედვით მეგაც უკან წავიდა. ამიტომ ჯობია რომ ერთიანი ძალებით შევეცადოთ ყველანი და ისევ ავაღურძინოთ ეს დაჯილდოება.